ხო არა, ხო შეიძლება არ იყოს. Instagram-ზე მეწერა რომ ჩაცმულებსაც ვიღებ მეგეშინიათ რაღაცა. ალბათ ისეთი მწარე გამოცდილება იყო ჩემთვის რომ მეტი აღარ გადამიღია, ნუდი. ეგ იყო და მორჩა. ყველა სხეული ხო სიახლეა რაღაც, არც ერთი სხეული არ გავს ერთმანეთს და ყველა საინტერესო არის. ხო, რასაც ჩვენ ვიღებთ ის ვართ ჩვენ. თუ გოიმი ხარ, გოიმური ფოტოები გაქვს. თუ კაი ტიპი ხარ, კაი ტიპური ფოტოები გაქვს. ეგრეა თავისუფალი ადამიანები. გამარჯობათ, მე ვარ ლელი და დღეს გვექნება პოდკასტი თემაზე შიშველი ფოტოგრაფია, ანუ ნუდის ფოტოგრაფია. და ჩვენი სტუმარია, ჩვენი უსაყვარლესი ადამიანი ივანე გოლიაძე. გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი. პირიქით მადლობა რომ ეს თემა განვარცხოთ. განვარცხოთ. უნდა განვარცხოთ, ხო? კი, ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ეს არის ისეთი თემა, რომელიც აინტერესებს ყველას. და მოდი დავიწყოთ. რატო ნუდი? რატო შიშველი სხეული? ძალიან შემთხვევით მოვიდა ვითომ ეს ერთი შეხედვით ჩემ ცხოვრებაში რა, მაგრამ ჯერ კიდე პატარა ვიყავი, რაღაც მეზობელთან შევედი, მეზობელი იყო თან ჩემი ნათესავი, შევედი იმასთან რაღაცა საკეთებდა რაღაცას და უცებ გავხედე კედელზე და ჩამოკიდებული ქონდა ჟურნალიდან ამოჭრილი ქალის ფოტო, ზუსტად მახსოვს თეთრი მაისური ეცა, რაღაცა ესე ნახევრად მკერდი უჩანდა და ბავშვი ვიყავი, ვაფშე აზე არ ვიყავი რა იყო ეს, უბრალოდ მომეწონა ვიზუალურად და მეთქი მე ესეთი ფოტო მინდა გადავიღო. ოღონდ ჩემ თავს უთხარი მაშინ, იმიტომ ხმამაღლა ვერც გავაჟღერებდი. რამდენი წლის იყავი მე ახლა? ალბათ 7-8 რა. შეიძლება უფრო პატარა. და უკვე გინდა და ფოტოს გადაღება, როგორც ფოტოს. არა, იმას რო შევხედე მომინდა, ხო რა, იმიტომ რომ ფოტოს გადაღება კი არ ვიცოდი როგორ შეიძლება, უბრალოდ მომინდა რომ აი იმ პროცესში ვყოფილიყავი რაღაც, აი იმ აურაში სადღაც და ეგ მე დამავიწყდა რა, რაღაც მომენტში მიმავიწყდა. უბრალოდ ის რაღაცა ვიზუალური მხარე სულ მახსენდებოდა იმისი, რაღაც ეს რომ მე გადაღება მინდოდა, საერთოდ გაქრა. მე ფოტოაპარატი მოვიდა თავისით ჩემთან რაღაცა დავიწყე გადაღება, ოღონდ რა თქმა უნდა პეიზაჟებით და თბილისის ხედებით. როდის დაიწყე? ფირი იყო მაშინ თუ ციფრული? არა, ფირი იყო, ფირი. კიევი მქონდა რაღაც, კიევ 10 ავტომატი. ოკეი. 10 ფირში 2-ს იღებდა, დანარჩენს აფუჭებდა. ან ხევდა. ოღონდ ღირდა 2 ლარი რა ფირი და ნუ it's okay რა. შენ ამჟღავნებდი? არა, მე არ ამჟღავნებდი. მე არ გამიმჟღავნები არასდროს ჩემი ფირი, იმიტომ რომ მაშინ უკვე იყო ის, რომ აი მიიტანდი კოდაკში და გაგიმჟღავნებდნენ რა. კოდაკში ან რეკლამა რო გამოგვივიდეს რა. გამოგვივიდეს მაგარია კოდაკის რეკლამა. ხო. მე რაღაც მომენტში მოხდა ისე, რომ აი ძალიან შემთხვევით გადავიღე ჩემი გოგო, ვისაც ხვდებოდი რა. და დავდე ეს ფოტოები, ბოკეჯი იყო, უკვე ბოკეჯი იყო. აი პირველი წელია ბოკე გაიჩნდა თუ არა, ეგრევე მოხდა პარალელურ რეჟიმში. და იქ უკვე წავიდა სხვა პრობლემა. პრობლემა დაიწყო უკვე ის, რომ ვიღაც ტიპები რაღაცნაირად რო გეუბნები, შენი შეყვარებულია, ბიჭო, შენი შვილების დედიკო უნდა გახდეს, ძმაო. რაპონში უბაზრებ ფოტოებს. ოღონდ ჩვენ შეთანხმებული ვართ რომ ამ ფოტოებს ვდებთ, ანუ მე ვიღებ დარტყმას ჩემ თავზე რა. ნუ არაფერი დავიკიდე ეგ სასტავი. გავატარეთ ჩვეულებრივად და საბოლოო ჯამში ჩვენ დავშორდით ერთმანეთს, მაგრამ ჩემი ეს ფოტოგრაფია გაგრძელდა მე ესე სხვებთან რა უკვე და ცოტა რა მომენტი მქონდა, რა მომენტი მაქვს იცი რომ თერაპიაა ჩემთვისაც და მოდელისთვისაც რა. ამას არ ვიღებ რაღაც კომერციული მიზნით. ნუ კომერციულადაც გადამიღია, მაგრამ ძირითადად მაინც ვიღებ, იმიტომ რომ რაღაცა თვითონ სულის საკვებია რა, ჩემი. ძირითადად ყველა ჟანრში ეგრე ვარ, მაგრამ აქ განსაკუთრებით, იმიტომ რომ ეს ეხმარება ადამიანებს თავიანთი თავი შეიგრძნონ უფრო კარგად. ოღონდ ეს მე ჩამოყალიბდა ეს ჩემი მიმართულება ესე, რომ ადამიანებს ვეხმარები საკუთარი თავის და საკუთარი სხეულის დანახვაში, თორე თავიდან პროსტა ვიღებდი ჩემი სიამოვნებისთვის რა. და თვითონ აი მაგალითად ხშირად გვიწევს ფოტოგრაფებს, რომ ჩვენ თვითონ მოვიგონოთ სცენა, სტილისტები ჩვენ ვიყავთ, რა გაცვია, სად უნდა გადაიღო და ასე შემდეგ. შენ აკეთებ ამას თუ? მე რა გაცვია სამ ბავშვი ძალიან თავისუფლად ვარ, არაფერი. თვითონ ძველი დროიდან ვარ, ჩემთან ჯერ გოგოებს ეცვათ. არა, თუმცა არა, ჩაცმულებსაც ვიღებ რა თქმა უნდა რა. ხო, არა, ხო, შეიძლება არ იყოს. Instagram-ზე მეწერა, რომ ჩაცმულებსაც ვიღებ მეგეშინიათ რაღაცა. არა, იცით რომ ხო არ არის აუცილებელი, მაინც და მაინც შიშველი რა თქმა უნდა, ცოტა ხუმრობით რა. კი, არა, ძალიან კარგია, იმიტომ რომ it's cool. არა, მე საერთოდ ვერ ვიღებ ნუც, ჩემი მეგობრები მთხოვდნენ, რომ გადაგვიღო ჯერ ესეთი მაინც ასაკი გვემატებაო და იქნებო რაღაცა დავფიქსირდეთო, აი
მინდაო რომ აი ხლა როგორიც ვარ, ასაკშიც ვარ, ესეთი იყოს, მაგრამ მაინც რაღაცნაირად სხვა ტიპის მომზადება უნდა ამ ყველაფერს რა. ინტერესი უნდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. ინტერესი განწყობა, რა თქმა უნდა, მაგის. კი, განწყობა უნდა კონდეს და კაი, და აი ლოკაციებს, ადგილებს ძალიან ვიტანჯები ხოლმე რა. თბილისთან ახლოს ამოწურული მაქვს ყველაზე ლოკაცია. ხანდახან არის რაღაც სტუდიაში მივდივართ, ხან არის რაღაც ინტერიერში ვიღებთ, მაგრამ მე მიყვარს ჩარჩოს გარეშე, აი ბუნებაში სადღაც. და ირგვლივ ხალხი ხოლმე? არა, მაგისთვის ყავს 4-4-ზე მანქანა, თუმცა მივდივარ სადღაც ჯანდაბაში რა, ჯანდაბაში ბჭყალებში რა თქმა უნდა, მაგაზე კაბინეტი. ხო, მაგრამ აი თვითონ მოდულს როგორ განაწყობ, რომ აი მაგათი მოდულს წინასწარ განწყობა აქვს, ახლა განწყობის გარეშე ხო არ წამოუყვება იმის შორეზე. ანუ რაღაც ემართო თოცა სტუდიაში ვიღებ პორტრეტს, ზოგთან ჭირდება, რომ მაგალითად ვილაპარაკო, ყავადავლიო რაღაცა, ცოტა განვაწყო, მოვადუნო, ვაფიქრებინო, რომ აი რაღაც საქმეს ერთად ვაკეთებთ, შენია ჩემი, ანუ ერთად ვართ და აი აქაც ალბათ რა თქმა უნდა ეგ აუცილებელია. რა თქმა უნდა, აქ უფრო მძაფრია ხანდახან ეგ, იმიტომ რომ ადამიანი როცა შეიძლება უნდადეს ვინმე შიშველი გადაღება, მაგრამ ფაქტის წინაშე რო დგება, რომ ხანდახან არის სრულიად უცხო ადამიანს უძახ პირველად ვნახე საერთოდ ადამიანი და გადამიღია ბევრჯერ ძალიან. და როცა ფაქტის წინაშე დგება, რომ შენ წინაშე უნდა გაიხადოს და აი გაიხადა და მერე ეწებათ რაღაცა ყველას არა რა თქმა უნდა, მაგრამ მქონია შემთხვევები, ჩაკეტაც იკეტებიან რა. მაგ დროს უკვე რავი, შენ უნდა ანახო, რომ ამ შემთხვევაში აი იმ ადგილას უკვე როგორც ფოტოგრაფი არსებობს ხოლმე, როგორც ადამიანი ხრები რა, ანუ შენი სუბიექტური დამოკიდებულება ხანდახან უნდა გათიშო რაღაცების მიმართ და უნდა აგზნობინო ეს, რომ ის იყოს მარტო იქ რა. და მე უკვე მევიწყებ ძებნას, იმიტომ რომ წინასწარ ძალიან ძნელია, რომ აი ეს მინდა რომ გადავიღო. ნუჩი მე მიძნელდება ხა ვიღაცებს შეიძლება გამოვდით რა. მე ვერ ვარ დაგეგმილი ადამიანი, ვერ გვეგმავ, აი დღეს ვერ გვეგმავ, თუ ზუსტად სხვა ადამიანთან ერთად არ ვაკეთებ რამეს რა. იმიტომ რომ აი დღეს მინდა რომ სიტყვაზე წავიდე სადღაც ავდექი და უცებ სხვა ხასიათს დავდექი და სხვაგან მივდივარ. ეგრე ვარ ფოტოგრაფიაში რა. ეგრე თავისუფალი ადამიანები. და რაღაცას მონახას გავაკეთებთ. აი ეს უნდა გადავიღოთ, ეს სტილი გვინდა და მივდივართ და აი 180 გრადუსით სხვა რა თქმა უნდა, მაგრამ ოღონდ უკეთესი გამოდის ვიდრე გვინდოდა რა. მაგრამ მუშაობა ხო მაინც გჭირდება. და ხო, დამავიწყდა რატო დავიწყე ამას ლაპარაკი რა. ამ შემთხვევაში თავისუფლებას ვაძლევ იმასაც და ჩემს თავსაც როგორ ავხსნა კარგად ახლა ეს. ანუ ვქრები რა. არ ვეუბნები რომ ეს გამიკეთე, ის გამიკეთე, უბრალოდ უნდა იყოს ადამიანი თავისთვის კომფორტულად, რაც მას უნდა ის ვაკეთოს და მე უნდა ვეძებო კუთხე იქ საიდან გადავიღებ და როგორ გადავიღებ რა. ეგ არის მთავარი და მაგ დროს უკვე თავისუფლდება აი ამისგან, რომ აი სახე ესე მოატრიალი, მაგ დროს იძაბებიან უფრო. ამ დროს თავისუფლდება და რასაც უნდა იმას აკეთებს, კომფორტულად არის თავის ნაჭუჭში ადამიანი და შემოთ ელოდები მომენტს. მე ველოდები მომენტს კი, შეიძლება მთელი დღე გამიგზელდეს გადაღება, შეიძლება 15 წუთში მივხვდე რომ ამაზე უკეთეს ვეღარ გადავიღებ რა. არის ეგეთი რაღაცა. მაინც მივდივარ იმისკენ, რომ ნებისმიერ გადაღებას, რაც არ უნდა იყოს, სჭირდება წინასწარ გააზრება, მოფიქრება, ხო? ადგილის მოდელი. ყველა მოდელს, ყველა ადგილას ვერ დააყენებ დაუშვათ, ხო? შესაბამისად, შენც ხო დადიხარ იმახსოვრებ, სად შეიძლება ამას გადაღება. უნდა თქვენ გადაღება ყველგან შეიძლება შესაბამისად, მაგრამ როგორ მოარგებ ამ ტერიტორიას, ან ლოკაციას, ამ კონკრეტულ ადამიანს, ეგ ხო არის მაგალითად. ძალიან მნიშვნელოვანია კი ეგ რა თქმა უნდა და მაგისთვის ისაც მოდიალავად ძალიან მოგზაურობს სულ ტურებსაც ვაკეთებ. ხო. რაღაცა. ბევრი მიმართულება მაქვს რა ცხოვრებაში და ტვინში, ოღონდ ის არ მაქვს რომ ჩავიწერო აქ ეს ადგილია, იქ ეს ადგილია. უბრალოდ ტვინში დაგამახსოვრდეს. ხო, ტვინში არის სადღაც და აი განწყობასაც გააჩნია რა. რა განწყობაზე ხარ და მოდი დღეს წავიდეთ აი ფერად უდაბნოში სიტყვაზე რა. მე ან დღეს წავიდეთ კასპში იქ რა. ხო, მე ძალიან მიყვარს მოგზაურობა და მეც ადრე ვეცადე რომ მოდი ლოკაციებს გადავიღებ და დავიმახსოვრეთ დღეს ხო მარტივია ტელეფონით გადაიღო და ცალკე ფაილი გააკეთო, ჩაყარო, მაგრამ მეც ვერ ვაკეთებ. ადგილი უნდა დამამახსოვრდეს თავის თავად. შეიძლება იმ მომენტში არის ის ადგილი აზრი არ აქვს. ძალიან საინტერესოა ეგ ამბავი. ხო, იმიტომ რომ და რაც შეეხება კიდევ იმას რომ შენ ბევრი ინტერესი გაქვს, ეგ არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ თუ მე მგონია, არ ვიცი ხა შეიძლება შემეკამათონ და შემეკამათეთ. რაც უფრო მრავალფეროვანი ფოტოგრაფია, ხა მე უფრო საინტერესოა შენი ფოტოგრაფია. მე ესე მგონია. მაგალითად თუ იღებ მარტო პორტრეტებს, ცოტა გარეთაც რაღაცებიც უნდა გადაიღო, რომ მე უფრო მეტად გაიგო
კონდეს უფრო მეტი სალაპარაკო თემა თუნდაც მოდელთან მერე რომელიც მოდის შენთან გადასაღებად. ან შეგან გიყვეთავს გადაღებას დავუშვათ. ამიტომ ეგ ძალიან კარგია რომ ამდენი ინტერესი გაქვს და პლუს ის რომ ადამიანთან კომუნიკაცია გიყვარს. ეგ მაინც არის მე მგონია ფოტოგრაფისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. მე თავარი რა. რაც მიშლის ხელს ფოტოგრაფიას ზოგადად არის რომ რო არ ჟარგონი უნდა გამოვიყენო ნაგლი რა. ხო, მეც ისე რა. ხო, და მიშლის, მაგრად მიშლის. იმიტომ რომ მქონია შემთხვევა რომ რაღაც ერთი პერიოდი იყო თბილისის საკრებულოში დაუწყე მუშაობა 2009 წელი არის და ეს პირველი სხდომა დაიწყო იმით რომ აგვისტოს ომში დაღუპულებს პატივი მიაგეს წუთიერი დუმილით და მე ვარ ფოტოგრაფი ამ დროს რა და გამიტყდა რომ დამეჩხაკუნებინა და მეც მივაგე წუთიერი დუმილით პატივი და მე ფოტოები მომთხოვეს არ მქონდა. ო, იმიტომ კი არა რომ მე რაღაც ამბავში მე ჩავთვალე თავი მოვალეთ რომ გამეკეთებინა და ამ დროს ფოტოები ის მომენტი გაუმაზე რომ ეგ მოხდა რა და მე რაღაცნაირად მივხვდი რომ ხო შენთვის ფოტოგრაფია არ არის მხოლოდ სამსახური არის ალბათ ამბის შენი ამბავია რა მეც ესე მგონია რომ ეს ძალიან სწორიც არის მოდი სოციალურ მედიაზე ვილაპარაკოთ რა იმიტომ რომ დღევანდელი დღე შეუძლებელია სოციალურ მედიის გარეშე ადრე ჟურნალებისთვის მუშაობდი ბეჭდური მედიისთვის მაგრამ დღეს სამწუხაროდ დროს სხვა არის, არ ვიცი სამწუხაროდ არის თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გააჩნია საიდან შევხედავ. იცი რა არის, მენატრება, მე მოვდივარ ბეჭდური მედიიდან და ქაღალდზე და ბეჭდოს ამერე აი რო ელოდები როდეს გამოვა და მე რო დადიხარ და ეძებ ამას დახლებზე, ძალიან ფანტასტიკური გრძნობა უდაოდ, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ეს შეგრძნებები აღარ მაქვს. ალბათ გავიზარდეთ, ანუ დროსთან ერთად რაღაცები იზრდება. რა თქმა უნდა, ძალიან გამიხარდება კიდევ თუ დავბეჭდა რამე ჟურნალში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს აღარ გახდა ჩემი ესე რომ ვთქვათ, აუცილებლად კი რაღაცა სურვილი. სამწუხაროა ალბათ. იგივეა რაც ფირის ფოტოგრაფიაში ხო, მაგრამ აი ფირის ფოტოგრაფია მაინც მე ვიყენებ. ხო. ჩემი ფეშენ არის, ანუ გიჟდები და ჩემი ოფისზე ეგრე ვთქვათ, პირადი პროექტები მოგზაურობას მაგალითად ყოველთვის ფირზე ვიღებ. ჯერთ იმიტომ რომ მომენტი დავიმახსოვრ, ფირს კიდე აქვს თავისი ხიბლი. არა, ფირს მეც ეგრე ვარ, ფირის სულთან და მაგ. ძალიან მეყვარს. თუ კამერა მიმაქვს ციფრული, იქვე არის ფირის კამერა ყოველთვის. ხო, აუცილებლად და აი არ მინდა რომ სისულელებში გავფლანგო ფირი და სულ რაღაცას ველოდები მომენტს რა და ხანდახან არის რომ თვეები მიდევს ერთი ფირი და ოღონდ ეგეც მაგარია, იმიტომ რომ მქონია ფირი, ერთ-ერთ ფირის კამერაში ბევრი მაქვს ძალიან და რაღაც მომენტში დამთავრდა რა და წავიღე ჩავიტანე რაღაცა და არ ვიცი რა ფოტოები არ მახსოვს რა. ბოლოს 5 ფოტო მახსოვს, მაგრამ დანარჩენი არა. ხო. და იმდენი ეპოქა ამოიყარა, ანუ კორონამდელი ეპოქა, კორონას ეპოქა, რაღაც კორონას შემდეგი და ეხლა უცებ შარშანდელი ეპოქა რა და ეგ არა ფირის მთელი მუღამი და იგივე არის ახლა შენი ძახი რა ბეჭდურზე. რაღაც მოლოდინი გაქვს ყოველთვის იმის რომ ნახო დაბეჭდილი როგორი იქნება თქვა ჟურნალში თუ რა. დღეს უკვე იქვე შეგიძლია ნახო, სადაც იღებ რა და თან გამარტივდა, თან გაუფასურდასავით, რავი არ ვიცი. გაუფასურებაა ეგ. არა, მე დრო შეიცვალა, დროს უნდა გავყვეთ. არა, მე მგონი რაღაცა დაჩქარდა და ფირის მაინც ნელი სისტემაა რა, სანამ გადაიღე. თუმცა აზარტი იყო რა. აზარტი როგორ არის? ეხლაც არის ხო. მინდა გავიხსენო, როცა ამ გადაცემაზე ფიქრობდი, მეთქი ვინ ჩავწერო, გამახსენდი შენ. იმიტომ რომ ისიც გამახსენდა რამდენი სოციალურ მედიაში პრობლემა იყო რა დაბლოკვასთან დაკავშირებით, რომ აი ფოტოებს დევდი და მე ვიღაცები აგზავნიდნენ რას ქვია მაგას აგზავნიან ხო რეპორტებს მუქარის მესიჯებიც ხო ნუ ეს საერთოდ კოშმარი ხო და მინდა და აი ამ თემას რომ დავიწყეთ ფიქრი გამახსენდა საერთოდ მართლა არ მახსოვდა რომ 18 წლის წინ გადამიღია ჟურნალი Playboy-ისთვის იყავი ერთ-ერთი ფოტოგრაფი ორნი ვიყავით ჯიჯი იყო და მე ხო და მართლა არ მახსოვდა რომ დავიწყებული მქონდა სრულიად ეს თემა და ეხლა რომ გადავშალე ძალიან ძველია რა თუმცა ძველია ოღონდ რა მნიშვნელობით იცი დღეისობით ეს უკვე ესეთი ფოტოები მგონია რომ აღარ ითვლება რაღაც ნუდად ასე შემდეგ ამას დაინახავ ქალაქში ყველა კუთხე კუნჭულში მაგრამ მაშინ მახსოვს ისიც რომ ჩვენი მოდელები ვინც იყვნენ ძალიან სერიოზული წნეხის ქვეშ იყვნენ საზოგადოების მხრიდან განხილვა იყო უამრავი თან მაშინ არც ისეთი პოპულარული ფოტოგრაფიც არ ვიყავი და მაშინ ვინ
ვინ ხარ, რა გინდა რა დაკარგე და გამოცდილებაც პირველი იყო. ალბათ ისეთი მწარე გამოცდილება იყო ჩემთვის, რომ მეტი აღარ გადამიღია, ნუდი. ეგ იყო და მორჩა. ნუდიც არ არის რაღაცა. გაგატრამული რა, მაგრამ ისე მეგონი დავიტრე, ხო, მე მგონი, იმიტომ რომ იცი რა ხელა ის უყავდა, ანუ ჯარი დაყვებოდა ფაქტიურად, ფიზიკურად ჯარი კი არა. ძალიან საშიში იყო მაგ ყველაფერს. არავინ არ მაღებინოდა, წერის სივრცეს არ მაძლევდა არავინ. სად ვიბოდი, რას ვაკეთებ, მოკლედ გადაღებული მაქვს ორ ბინაში. შევი მეგობრების, რომელსაც დამითმეს, მაგრამ ამ მეგობრების ბინის ქვეშ, სადაც ეს განათლება მივიდა, მივიტანე, თელი ამბები რაღაცა, ხალხი იდგა. და ეს ხალხი მე რას იზავს, ანუ მათი წარმოსახვა ესეთი თემა არის, არავინ არ იცის. ამიტომ არ იყო ესე მარტივი გადაღებები. საერთოდ და რაღაც მეგონი დავისტრესე და საერთოდ აღარ გადავიღე. მაგრამ კარგია რომ შეედო. მაგრამ ბოლოს მე მიმართლებს რა, იმიტომ რომ ან კი იყო რაღაც მუქარის წერილები, ოღონდ არასდროს არ მქონია რაღაცა ისეთი ინციდენტი რა, რაღაც რაც შეიძლება მოყვეს ამ ტიპის ქვეყანაში ეგეთ რაღაცეებს რა. იცი რა, მეც არ მეშენია დიდათ არც მუქარის არც მსგავსი რაღაცეების, მაგრამ თემა რა შეიყო, იცი? რაღაცეები არ მომეწონა მე თვითონ რა. აი თვითონ პროცესით ვერ ვისიამოვნე მეეჭვი მაგ რა, იმიტომ რომ მე საერთოდ მიყვარს უფრო ესეთი სწრაფი ფოტოგრაფია, რეპორტაჟული სადღაც გავარდი გამ. ამას ჭირდება ძალიან ესეთი კაი ნერვები რა, დრო უნდა და განათლებაც უნდა შესაბამისად. და გააჩნია რა სივრცეში იღებ და ვისთან ერთად. კიდეც რა მოდელს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა, რამდენად განწყობილია ეს ადამიანი შენ ამდენ გენდობა რა. მაგას ნდობის ფაქტორი არ არის მხოლოდ ამ ტიპის ფოტოგრაფიაში, ნდობის ფაქტორია ნებისმიერ ფოტოგრაფიაში, საერთოდ რასაც აკეთებ. თუ ობიექტი რომელსაც იღებ არ გენდობა, არც ერთი გადაღება არ გამოვა, მაგრამ მაგას მე რა თქმა უნდა წლების განმავლობაში სწავლობ. პრაქტიკას მოაქვს და ცხოვრებას მოაქვს, რა ვიცი კიდე. იცი რა მაინტერესებს, ეს ადამიანები შენ ვინც გიკვეთავენ, აი ვინ არიან ეს ხალხი? ეს გოგოები. ძალიან დიდი ნაწილი არის აი ნაცნობი მეგობარი, აი ან ინსტაგრამიდან, ან ფეისბუქიდან, ან რაღაც ესე ხშირად პოულობენ რა. ძირითადი ნაწილი მაინც წინას არ ვიცნობ რა, ანუ ვიცი ვინც არიან, იციან ვინც ვარ, ვინც არ მიცნობს ან არ ვიცნობ, იმათ გაგონილი აქვს რომ სანდო არა, ეგ ნდობის მომენტი არის რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ფოტოგრაფმა გაიარა ესე ჩემს ან ჩემს პარალელურად რა, ვიღაცები იყვნენ, ვინც ამ ჟანრში წადეს რა. საერთოდ აღარ ვიცი ეს ხალხი სად არიან. ახლა ვიღაცები იღებენ ძალიან მაგრები ყავს. ძალიან მომწონს, მაგრამ ვიღაცები იყვნენ, ვინც აი ამის გამო იყიდეს კამერები, რომ აი ნუდ ფოტოგრაფია გაეკეთებინათ, გადაიღოთ რა. ვინც ფოტოგრაფი არის სიტყვაზე, ისინი დარჩნენ და ისინი დღემდე იღებენ და ძალიან მაგრად გამოდის, მაგრამ ვიღაცებმა ვინც ამის გამო იყიდეს კამერები, რა ერთ წელიწადში ისევ გაყიდეს უკან და მიხვდნენ, რომ იცი რა, ნუდ ფოტოგრაფია ის არ არის მარტო რომ რაღაცა ის შიშველ სხეულს ცოტა ისე მეძახიან ხოლმე ტრაკების ფოტოგრაფს მეძახიან რა და აი ტრაკების ფოტოგრაფია არ არის ნუდ ფოტოგრაფია რა შენ უნდა ხედავდე აღიქვამდე და შეიგრძნობდე არა მარტო ტრაკს თასაც ხესაც და ხო ყველაფერს რა ანუ მხოლოდ სხეული არ არის ანუ გარშემო ეს ანტურაჟი რაც არის ყოფილი კიდე ხო და ეს ნდობა მოდის რა ამდენი წელია რომ ამას ვაკეთებ ვიღებ 21 წელია ნუდ ფოტოგრაფიას ვიღებ რა 21 წელი ხდება ხო ხა 20 წელია ფაქტიურად. როგორი თემა არის ხო რომ ამოუწურავი და ამოუწურავია ხო და სხეულიც ამოუწურავია და უკვე სულ რაღაც სიახლე არის თან რა ყველა სხეული ხო სიახლეა რაღაც არც ერთი სხეული არ გავს ერთმანეთს და ყველა საინტერესო არის. არ არსებობს უინტერესო სხეული რა. ისე რამე კითხო შეგიძლია აი მიახლოებით გითხრა რა განსხვავებაა ნუდი ანუ შეშლილი სხეული აი ეროტიული ფოტოს მაგალითად ან სექსუალური ფოტოს გადაღება შორის აი სად გადის აი აქ ზღვარი ხოლმე აი ჩემთვის ზღვარი ანუ არ არის ფორმა და არ არის ფორმას ასრულებს ხო ეს პოზა რა შეიძლება ძალიან უწყინარ პოზაში იწვეს ადამიანი და იყოს ძალიან ვულგარული. და შეიძლება ადამიანი იყოს ჭყალებში სტანდარტულ ვულგარულ პოზაში და ფოტო იყოს არ იყოს რა გამახიზიანებელი და არ იყოს რაღაცა იქ მნიშვნელობა აქვს ადამიანს თვითონ ვინც არის ფოტოზე იმის განწყობას, გამომეტყველებას განათება ძალიან მნიშვნელოვანია მაგ დროს და თვითონ სივრცე სადაც იღებ რა. და განათებას ძირითადად ბუნებრივ შუქს იყენებ, ხო? ძირითადად ბუნებრივ შუქს და მაქვს სახლში ვიღებ ძალიან ხშირად ჩემთან. და
აი უცებ მომინდა ერთ დღეს გადაღება ეგრე, მქონდა საშუალება რომ უცებ ახაც იქვე გადამიღო, უბრალოდ არ მაქვს განათება და რა უნდა გავაკეთო უცებ საიდან მოვიტანო განათება და ეს რამდენიმე მიყვარს აი ძველი შალხიძე, ნავთლუხი დავდიალო და მევასებას ნაჩნიკები რო არის ძველები რა. ხო, კი, სანათება. აი მაგებით ავაწყე არა, უბრალოდ დავამაგრე ესენი და აი მაგითი გადავიღე პირველად სახლში და დარჩა ეგ იმდენად მევასება ამის ამ ძველებური ნაჩნიკებით. ეხა განათება მაქვს, ოღონდ იმას ხმარობ მაინც ხანდახან რა. და ეგ იყო ჩემი აი მაგ ინტიმის შექმნის მომენტი, აი ამ ინტიმური გარემო უნდა იყოს, ინტიმური გულისხმობის რომ აი რაღაც ზედმეტი ვიღაც არ უნდა იყოს და ზედმეტი რაც არ უნდა იყოს და ვინც არ უნდა იყოს მოდელი, თქვენ ორ შორის არის რაღაცა ინტიმი, რომელსაც არ არის მაინც სექსუალური ინტიმი, ხო რა, რაღაცა ორ ადამიანის შორის იმ მომენტში გამული ძაფია, რომელიც არ უნდა გაწყდეს რა. ეგ თუ გაწყდა, მე გამოდის ზუსტად ეს ვულგარული თუ რაღაც ეგეთი რა. და აი ორი ადამიანის სწორად მუშაობა ქმნის მე მაგ ყველაფერს რა. ოღონდ ამის საჭიროა რომ განაწყო მოდელი რა მაგისთვის რა. და შენი აზრით, რა მითხარი რამდენი წელი 20 წელია რა, 21 წელი გახდება ხო რა. და აი ამ დროის განმავლობაში როგორ შეიცვალა საზოგადოება შენი აზრით აი ამ თემას როგორ აღიქვავს? თავიდან ძალიან ხისტად ხო ვთქვით რომ შენი შვილების დედიკო და რაღაცეები და დღეს უკვე რაღაცა ან ჩემს მიმართ გახდა საზოგადოება ლოიალური, იმიტომ რომ მაინც გიჟია რაღაცა და ჩაიქნიეს ხელი რა და აღარ მაქვს არანაირი წინააღმდეგობა არავისგან თითქმის რა რავი ხა გარდა იმისა რომ რამდენიმე ესეთი ადამიანი ვიღაცები მიწერენ ხოლმე კომენტარებს სისულელეებს ან ყავს ამოჩემებულები ვინც წერენ მაინც და მაინც ის ხალხი იყო ერთი პერიოდი მე გაქრა ის ადამიანი რა იმედია კარგადაა ცოცხალია მაგრამ ნუ ჩემგან გაქრა რა სულ რაღაცებს მიწერდა და არა მარტო მე მოდელებს და უბრალოდ ისეთი ხალხისთვის მიუწერია, ვინც პროსამ მეგობრებს არ გადამიყია და რომ ნახა ჩემს ფრენდებში იმას მიწერა მე რაღაც საშინელი. იყო ეგეთი ხალხი რა. ძალიან საინტერესოა და მაინც ადამიანებს ყველას გვაინტერესებს ნუდი. საინტერესო არის ძალიან განსაკუთრებით ძველ ფოტოგრაფიაში როცა მივდივართ ხოლმე და თითქმის უამრავი მაგალითია ნუდი ფოტოგრაფიის, იმიტომ რომ მართლა ძალიან რთულია გადაიღოს სხეული. მოხავთ იმისა, რომ უამრავი რამე მაგ გადაღებული და ძალიან ისე ვთქვათ, მრავალფეროვანი ფოტოგრაფია მიყვარს. მაგრამ ეს თემა ჩემთვის ცოტა რთულია. ფიქრი მაქვს ხოლმე, რომ რაღაც ესაც გადავიღებდი, ან ესაც გადავიღებდი, მაგრამ რაღაცნაირად ვერ ბედავ მე თვითონაც. იმიტომ რომ მეგონი ცოდნა უნდა, ნამდვილად უნდა ცოდნა რა. იმიტომ ცოდნა მარტო აი რასაც შელაპარაკობ, რა ძაფზე არ არის, ძაფი ყველგან, ანუ ჩვენც მოცაპორტრეტებს ვიღებთ, ან ესეთ გადაღება გვაქვს სოციალური მაგალითად თემებსაც ავიღებთ, იქაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ამის დამყარება, მაგრამ თვითონ აი ეს რო არ იყოს ვულგარული, რო არ იყოს ზედმეტად გამომწვევი და რაღაცას ესეთი თემები, ამას ცოდნა ნამდვილად უნდა რა. კი, მე ეჭვი მაქვს რომ უნდა რა, არ უნდა? ცოდნა გზნობა უნდა გზნობდე რა. ცოდნა ახლა რო გითხრა რა, ცოდნა მაქვს ფოტოგრაფიის არანაირი ცოდნა არ მაქვს, იმიტომ რომ შემთხვევით ის გამოცდილება შენ რაც გაქვს ცოდნა არა, მე რას ვიძახი, ცოდნას აი ვერ მიიღებ მაგ ცოდნას, უნდა ხო გამოცდილებიდან უნდა მიიღო რა, ეგ არის ზუსტად რა. იმიტომ რომ ბევრჯერ ბევრი შეცდომა დამიშვია ვთქვათ რა, თუნდაც თავიდან რაღაცებში სიტყვაზე რა როცა პატარა ხარ და როცა რაღაც სისხლი გიდუხს რა, მაგ მომენტში შეიძლება სადღაც რაღაცა გამქცევია რა, მაგრამ ერთხელ რო რაღაც შემეშალა, მე ამან მომიტანა ცოდნა რა ამ შეცდომებმა და დღეს ვთვლი რომ რაღაცებს ძალიან ისე ვაკეთებ რომ მე თვითონ მიკვირს რა, რომ აი რა გაგებით ვიძახი, იცი? იგივე სექსუალური დამოკიდებულება რა, როცა შენი საპირისპირო სქესი, ან ის სქესი, რომელიც შენ გაინტერესებს, შენ წინაშე არის შიშველი და ხანდახან არის სიმპათია გაქვს ვიღაცის მიმართ, მაგრამ არ შეიძლება აი აქ ამ ფოტოგრაფიაში ცოტა ისეა რომ ჩემთვის მირჩევნია რომ გადავიღო ადამიანი ვიდრე ის ჩემი რაღაცა ფანტაზია, სექსუალური ფანტაზია მოვახვიო თავს რა. ყოფილა რა მომენტები ცხოვრებაში რომ ვიღაცა ისეთი გადამიღია, ვინც ძალიან მევასებოდა აი ძალიან და საკუთარი თავი მომითოკავს რომ არა მოდი თუ რამე მოსახდენია მე მოხდეს სამი ეხლა უნდა გადაიღო ის და ვსიო რა ყოფილა ეგ რა ეგ არის პროფესიონალიზმი ეგ არის ზუსტად მასწავლა იმ რაღაცა შეცდომამ სადღაც რომ დაუშვი მე მაგან მასწავლა რომ ეგრე უნდა ვიყო რა და ეხლა საერთოდ გამქრალია ეგ მომენტი რომ ვიცი რომ ვიღებ და ეგ არის რა
კარგი და იცი რა მაინტერესებს კიდე აი დღეს კიდე გეკითხებიან რჩევებს ახალგაზრდა ფოტოგრაფები როგორ გადაიღავენ? კი, სხვათა შორის, ოღონდ რჩევებს მე არ შემიძლია რჩევა მივცი ადამიანს, იმიტომ რომ მე თვითონ ასე არ ვარ რა, სიმართლე რო გითხრა, თავისით მოდის ეგ პროცესში მოდის, რა უნდა გავაკეთო რა და ერთ-ერთი რჩევა არის ჩემი ის ყოველთვის რომ იყავი თავისუფალი შენ თავთან და რავი შენს ირგვლივ ყველასთან, იმიტომ რომ შენ თუ ადამიანებს დაანახებ იმას ვინ ხარ შენ, ანუ მე უკვე თავისუფლება, ეგ არის თავისუფლება რა. არ უნდა ითამაშო იქ რაღაცა ძალიან ისე ტიპი რა. ხო, თავისუფლად. რავი. სულ ესე ვიძახი საკუთარ თავზე რა დეგენერატიც ვარ, ეგეთ დეგენერატი ვარ იქაც რა. არა. ხო, მაგრამ ფოტოების სულაც არ გაქვს დეგენერატი. ანუ დეგენერატი შეიძლება საერთოდ არ ვარ რაღაც მომენტში, მაგრამ ეგრე უნდა მიუდგე რა. ეგრეც არის, კი, ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდეთ, ჩვენი სარკეა ჩვენი ფოტოები, რასაც ჩვენ ვიღებთ ის ვართ ჩვენ. თუ გოიმი ხარ, გოიმური ფოტოები გაქვს. თუ კაი ტიპი ხარ, კაი ტიპური ფოტოები გაქვს. ეგრეა. იმედია რომ კაი ტიპური ფოტოები მაგალითად. ივანე, მოდი ისე დავუბრუნდეთ იმ კითხვას, საზოგადოებას დავუბრუნდეთ. რამდენად არის საზოგადოება დღეს მზად და საერთოდ როგორ იღებს ასეთი ტიპის ფოტოებს? მარტო შენზე არ არის, შენ სხვა აკვირდები სხვა ფოტოგრაფები რას იღებენ? იმათ როგორი მიახლოვებით შეიძლება ემოცია ქონდეთ, ანუ ასე ვთქვათ, დაარტყმა, ისე ვამბობ ესეთი სოციალური. აი ამ დროის განმავლობაში, 20 წლის განმავლობაში დინამიკა რთულია, ხა მესმის რომ მაგას არ აკვირდები, ხა არ არის შენი თემა, მაგრამ აი ადრე როგორც იღებდი და როგორც იღებდა ხალხი და ხო შენც თქვი რომ ეს მყავდაო ადამიანი, ესეთი კომენტარებს ცუდ მუდმივად ცუდ წერდავი, ახლა აღარ ჩანს ეს ადამიანი. აი როგორ შეიცვალა, დღეს როგორ ხედავენ ადამიანები სოციალურ მედიაში, შენი აზრით რა შეიცვალა? უფრო მეტად აღიქვავენ როგორც ხელოვნებას ამ დარგს თუ უფრო მეტად ერგებიან შენ თავისუფლებას, შენ დამოუკიდებლობას, რომ აი შენი არჩევანია, ხოლო შენი კი არა მოდელისაც შესაბამისად და საერთოდ რამდენად მეტი პატივისცემა მოდის, იმიტომ რომ ეს დარგი ამ დარგზე აგებული არის, ახლა ჩვენ ხო არ დავიწყეთ ახლა მართლამისგან ამას იღებენ, რაც ფოტოგრაფია დაარსდა, იქიდან მოყოლებული მუდმივად არის და მხატვრები ხატავდნენ და უამრავს და ჩვენ ყავს ეგეთი ცნობილი მხატვრები, ქართველი მხატვრები, რომლებიც ადრე იღებდნენ ფოტოებს და მე იქიდან ხატავდნენ ნატურებს და ასე შემდეგ. ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ამ თემაში და საერთოდ, მაგრამ აი რაღაცა ხატრობა კიდე ისე უყურებს ხალხი, რაც სკულპტურას, ხატრობა ზოგადად ნებისმიერ ფორმატში, ხო, ზეთი იქნება თუ გრაფიკა, მაგრამ აი ფოტოგრაფიას დღემდე ძალიან რეალისტურად აღიქვავენ. როგორც თავიდან იყო რომ ფოტოგრაფია მტერია სახუთი ხელოვნების, მაგრამ დღეს სადაც რაღაცა სახით რეალიზმში უფრო გადის რა, ანუ რაღაცას რო უყურებენ, უფრო ჯერათ თითქოს და აი ეს მაგრამ აი რავშვებით საზოგადოებთან ყველაფერი არის რა იცი, ინფორმაცია, განათლება არა მხოლოდ ჩვენი, არამედ საზოგადოების განათლებაც არის, ხო? ეს ხალხი იმდენს უყურებს და იმდენს ნახულობს, რომ უკვე შეიძლება აღარც უკვირდეს. რა ვიცი, არ ვიცი, აბა რა ხდება. მე მგონია რომ ერთ-ერთი ინდიკატორი ამ ყველაფრის არის სოციალები რა. დღეს რო შევდივარ ინსტაგრამზე ვთქვათ, ან X-ზე, ან სადმე, ძალიან ბევრი ჩვენ სოციუმში გაზრდილი ადამიანები, რაღაც ჩვენი სოციუმის წევრები, ძალიან ბევრი ადამიანი არის შიშველი ფოტოზე რა. ნუ სრულად შიშველი შეიძლება არა, მაგრამ უკვე აღარ უთხრდება ადამიანს, რომ რაღაცა საცვლებში ფოტო დადგეს რა. 20 წლის წინ იყო წარმოუდგენელი რა. 20 წლის წინ ვიღაც საცვლებში ფოტოს დადებდა და მთელი საზოგადოება მიაკერებდა სულ არის ბოზი. ამ ხრივ განვითარებულია კი საზოგადოება და მზად არის უკვე რაღაც კიდე უფრო სიახლეებისთვის და რაც შეეხება განათლებას, რაღაც მგონია რომ მაგაზე მინდოდა მეთქვა სხვათა შორის მე ჩემი მიზანი, მე მაგ რაღაცა მიზანი გამიჩნდა ამ ფოტოგრაფიით რა. რომ საზოგადოება და არა მარტო ფოტოგრაფები და არა მარტო ეს ჩვენი ბაბლი განვითარდეს, არამედ აი მე ძალიან მიყვარს მანქანები რა და ძალიან ბევრ პროფილაქტიკაში დავდივარ და ეგრეც და მიყვარს ასევე მოგზაურობა და ხეტიარე და ხან რომ მიყრუებულ სოფელში ვარ, ხან რომ მიყრუებულ სოფელში და მე თვითონ დამაქეს ჩემი ეხ ფოტოებს კი არ ვაჩვენებ ვიღაცას, მაგრამ იქ ვიღაცამ ინსტაგრამზე დამაფოლოვა, ვიღაცამ ფეისბუქზე დამატა, ვიღაცამ თავიდან აქვს შოკი რა. მახსოვს ჩემი დღეს ჩემი მეგობრები არიან ადამიანები, ვინც ჩემი ხელოსნები არიან. თან და ერთ-ერთი სახელოსნოში პირველად მივედი, აი 2007-2008 წლებში და იქ მანქანას მიკეთებენ, დავმეგობრდით და ვიღაცამ უთხრა, ეგო იცი ვინ არისო, ეგო ტრაკებს იღებს, რაღაცა ქალებს იღებსო და ეგრევე რაღაცნაირად შეამხედეს და აი ხო ხტები რაღაც ცოტა ეჭვის თვალით რო გიყურებენ რა. ოღონდ ნუ მე ნენლად დავმეგობრდით რა და
მე იყო ის რომ აუ ბიჭო რა კაი ტრაკი დადე იმ დღეს რაღაც ეგრე გეუბნებიან და ეგ იყო თავიდან რა რაღაც დღეს ის ადამიანები მე ეგრე აღარ მელაპარაკებიან აუ ბიჭო რა მაგარი ფოტო იყო ის ხედავს უკვე დაიწყეს შეფასება არა ისე როგორც აფასებდნენ ეხლა დაიწყეს უკვე ფოტოგრაფიის შეფასება და არა ანუ სხვა თვალით დაიწყეს ამის ხო ეგ ერთი მაგალითი მოვიყვანე ოღონდ ძალიან ბევრია ეგეთი და მე მინდა რომ ეს ფოტოგრაფია მივიდეს ყველამდე რაღაც შეიძლება ძალიან უტოპიურ თემასთან ვარ შეჭიდებული მაგრამ ვისთანაც მე ხელი მიმისდება ბევრ მათგანთან მივიტანე აი ესე აღარ მიყურებენ რა ეს გიჟია ანუ ვიღებ ვქვნი და აღიქვამენ რა იმას აღიქვამენ რაც მინდა რომ მე ვანახო ამ ტიპებს რა და ამის მიღწევა თუნდაც ერთ ადამიანთან მიაღწიო რაღაც ერთი წლის მანძილზე ეგ არის ძალიან დიდი შედეგი რა ნამდვილად ძალიან მაგარია და გახსოვს ჩვენ ბავშვობაში უფრო ხშირად იყო პროფილაქტიკებზე რო თქვი სულ პლაკატები ეკიდა ხოლმე და მამაჩემს დავყვებოდი ხოლმე მანქანების გასაკეთებლად მანქანებს სულ აკეთებდით და მეც მუდმივად ხედავდი მაგრამ ესე არ შემიხედავს როგორც ჩვენ მითხარი რომ ადრე 8 წლის რო ვიყავიო თუ რა პატარა რო ვიყავი ეგეთი ფოტო რო ვნახე მომინდაო რომ მონაწილე ყოფილიყავი ამ ფოტოგრაფიის შექმნაში ხო ეგ რაღაცა ვიზუალურად იმდენად მომხიბლა ვინ იყო და აი დღემდე ვეძებ იმ ფოტოს ვინ არის ანუ ChatGPT-საც ვკითხე რომ აი ესეთი ფოტო ხო არის ვინ არის ხო აი ეგ იყო რაღაცა ჩემი პირველი ინსპირაცია და მე მგონი აი ეს პოსტერები რო აღარ კიდია ამდენი პროფილაქტიკაში მე მგონი ეგეც არის რაღაცა ნაწილი განათლების გულისხმობ რაღაც ამის მეტად უფრო სხვა ფოტოგრაფიული დაფასებით იქნება ეს თუ სხვა ჟანრში თუ ძალიან პირადულია თუ რაც არის მოკლედ ესე აფიშირება ამისი ესე უკვე აღარ ხდება პრინციპში რა ვიცი მაგრამ სულ გამახსენდა რომ ეს სულ მაინტერესებდა იმიტომ რომ ჩვენ დროს არ იყო ეგეთი ფოტოგრაფია ეხლა ესეთი გავრცელებული რომ ეხლა რაღაც გვენახა და მეც რომ მუშაობდი საინფორმაციო სააგენტოში რა ვიცი არც ვიფიქრე ამ მსგავსი რაღაც შეიძლება დავეჭირეთ ის ძალიან ჭირს დღეს აი ამ ფოტოების სადმე ვინმესთვის ჩვენება ჭირს იმიტომ რომ ვერსად ვერ ვდებ რა ყველგან მიშლიან რა ნუ სადაც ისეთი აი რას გულისხმობ გიშლედა მაგალითად აი ეს თვითონ სოციალური ქსელსა ფილოსოფია ხო აი ინსტაგრამი მაგალითად რა ინსტაგრამზე რაღაცებს ვდებ უფარო ყოველთვის ახლა ვიცი როგორ წესებიც არის მაგრამ ხანდახან არის რომ აი ფორმა იმდენად სექსუალურად რაღაცა ეგეთი თვითონ აი რო კითხულობ რატო წამიშალე ხო ხდება რაღაც საფრთხე წერი რა და ძალიან სექსუალური გამოვლინება რაღაც ეგეთიც წერენ რა და ვერ ხვდები აი ეგ მაგ მომენტს ვერ ხვდები რომ სად შეიძლება ეს ფოტოები აჩვენო ადამიანს. ხო, მე მყავს მეგობარი ისიც იღებს ნოდებს, ძირთადად იღებს მამაკაცებს. და მამაკაცების ნოდების გადაღება კიდევ უფრო მგონი უფრო მძიმედ მიდის ჩვენ სოციუმში, ვიდრე ქალის სხეულის აღქმა. რაღაცა თავი კაცის სხეულის აღქმაზე რაღაც ძალიან პროტესტი აქვს ხოლმე და მართლა რა ვიცი, ყველა კუთხე კუნჭულს სულ დაბლარული და გადაბხაჭნილი და რაღაცა ისე დებს რომ იქნება არ მაგრამ ძალიან საინტერესოა და ძალიან გამბედაობა უნდა. კი, არიან ჩვენთან ხო. კი და არ არის ახლა საქართველოში. მე გადავიღეთ ჩემი თავი რამდენჯერმე კი ბევრჯერ მაგ გადაღებული ეს ოღონდ ან თუ ვიღებ აი სარკეში ვჩანვარ სადმე სხვასთან ერთად ან რაღაც ეგეთი და ერთხელ მქონდა აღარ სადაც არ ვიყავი რა ჩემს სახლში ხო რა ბერლინში ვიყავი და ეგ სასტუმროს თუ სახლის აბაზანისაც ვიყავი რაღაც გამოვედი ძალიან ლამაზი სარკე იყო და მეთქი ხა აქ ვის გადაუღო რა მოდი ჩემთავს გადაუღო და ტელეფონი გადავიღე და იმდენად кайი ფოტო გამოვიდა იმდენად მომეწონა რომ დავდე და ველოდებოდი რომ აი წამოვა ეხა რა ანუ ფოტოშორის გამიმართლა და რამდენიმე დაცინვა მივიღე მეგობრებისგან, ისეთი მეგობრებისგან, ვინც ძალიან წყვის და დანარჩენი რეაქცია იყო ისეთი, რომ ვა, кайი ფოტოა თუ რაღაცა და ძალიან ბევრი ფოტოგრაფი იღებს თავის თავს ნუდებში, მათ შორის ანტუან დაგატა ძალიან გვიყვარს ქართულ ფოტოგრაფებს და ანტუანი იღებს ხოლმე, ქონდა ესეთი თემა და მას აქვს თავის გადაღებული და აქაც ქონდა ვორქშოპი, სადაც ერთ-ერთი მონაწილეც ქონდა ესეთი სელფი უნდა გადაიღო და ამ ბიჭმაც ესე თავი გადაიღო შიშულად და მოკლედ რა თქმა უნდა არა აქვს ამას არ უყურებ როგორც ხელოვნებას, ამას როგორც ხელოვნებას, როგორც სათქმელს. გაჩნია როგორ იღებ რა. არა, რა თქმა უნდა, გადაღება შეიძლება ხა ჩაცმულით შეიძლება გადაიღო ძალიან ესე და გახდილეთ შეგიძლია გადაიღო ძალიან ისე. მე ძალიან ხშირად ვარ ხოლმე ჩემ ფოტოებსაც სარკეში ან სადმე ჩანვარ რა, ან ჩემი ხელი ჩანს ფოტოში რაღაცნაირად. არა, ეგ ძალიან ეს არის, ძალიან საინტერესოა და ძალიან ბევრი აკეთებს ამას და ჩვენთანაც მოკლედ მე რაც მახსოვს ჩემს ბავშვობაში, პატარობიდან ფოტოგრაფობ
ძალიან ბევრი იღებდა, მაგრამ ძალიან არ ჩვენ თვითონ ფოტოგრაფებიც არ ვიყავით მზად მსგავსი ფოტოების სააკოვი ეცოდი გემახსოვრება, სააკოვზე ესეთი ამბები და ის დადიოდა რაღაც. ხდები, ზოგადად იცი რა შვება, თავის სულში შველსულებს თუ რაღაცა და სულ ვიცნობდი კარგად რა, სულ მიყვარდა კონტაქტი. მაგ პერიოდში დავიწყე გადაღება რა. საკოს თან საოცარი გემოვნება ქონდა ფოტოგრაფიას. მაგრამ ამის გარდა თითქოს ყველა ფოტოგრაფი ჩვენთან ვინც ესე იურა მეჩითოვიც ძალიან ქონდა პროექტიც ქონდა მას. კიდევ იყო რამდენი ფოტოგრაფი გვარები აღარ მახსოვს, რომლებიც ესე იღებდნენ და არ აღვიქოვდით ამ იმის თქმა უნდა, რომ ფოტოგრაფებსაც საკმაოდ გვიჭირდა მაშინ ამის ასე რომ ვთქვათ, სწორი მიმართულებით აღქმა და იმიტომ რომ ყოფით ახვეწა უნდა, იცი რაღაცნაირად მომზადება უნდა რა, რაღაც სახით მგონია, არ ვიცი. თუმცა მაშინ ახლა მარტო შიშულ ფოტოგრაფიაზე არა, ბევრ რაღაცაზე კონფლიქტების გაშუქებასაც იყო ადრე, სანამ არ მოხდა 9/11-ი ამერიკაში, მანამდე გარდაცვლილი ადამიანის ფოტო გადაღება ესე არ შეიძლებოდა და არც მისი გაშუქება და ასე შემდეგ, მაგრამ იმის გამო რომ პირდაპირ ეთერში მოხდა ეს ამბავი, მე უცბად რაღაცნაირად გახდა ჩვეულებრივად, ახლა ხედავთ სოციალ მედიაში ესეთ ფოტოებს და მეც მაქვს. გავსი გადაღებული შეიძლება ადრეც არ მქონოდა რომ არ მწოდნოდა ეხლა. მაგრამ მაინც რაღაცნაირად კი ვერ გებით რაღაც სოციუმის ჩარჩოებს, მაგრამ მთელი ამბავიც ეგ არის, რომ ამ ჩარჩოებში როგორ მოძრავ და მე როგორ გამოდიხარ და რა შეიძლება ეგ არის საინტერესო, მაშინ მოგბეზდებოდა ეს პროფესია და იმიტომ არის ეგ საინტერესო, ყველაფერი და რაღაც ნახვრეტებს რომ გაძვრე რა. ხო, და ეს არის რა, რომ ხოთაშორის ერთადერთი რამეა ფოტოგრაფია ჩვენ ცხოვრებაში, რომელიც არ მომბეზრებია. გულისხმობ, რომ უამრავი პროფესია მქონდა ნასწავლი რაღაცა, თქონდეს ყოფილი რაღაც შენში შემოდის, რჩება, იქ გამოცდილებას იღებ, მაგრამ აი ფოტოგრაფია იმდენად მრავალფეროვანია, ჩავარდები აქვს რაღაც პერიოდები, აი მე მჭირს ხოლმე და მაგითო მაინტერესებს. არა, არ მაქვს, იმიტომ რომ იცი რატო არ მაქვს, მე გადავერთვები ხოლმე სხვა ჟანრზე, ესე რომ ვთქვათ. მე ახლა რასაც ვაკეთებ, ორი თემა, ერთი არის სტუდია და მეორე არის დოკუმენტალისტიკა, რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს. და სოციალური ფოტოგრაფია არის ჩემი ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მაგ დროს ვთვლი, რომ რაღაცას ვაკეთებ, ეხმარებ საზოგადოებას. შესაბამისად, მაქვს მუდმივად რაღაცა პროექტები, სულ ფიქრობ, რომ იქ რაღაცა მაგრამ ეხლა როცა თუ ჩავარდნებია, მაგ დროს ვფიქრობ ხოლმე, რომ რაღაცა ჩემი მიტოვებული პროექტი ხო არ გავაცოცხლო, რაღაც სხვა ფორმა ხო არ მიცი, იმიტომ რომ ჩავარდნაში გულისხმობ ის არის, მახანდახანო კამერის დანახვა არ ცოტა ხანი, ერთი კვირა გრძელდება, ოღონდ ცოტა ხანი არ ვშები და მე რაღაც უფრო ახალგაზრდული ვარ რა. კი, მაგრამ ზოგადად არის ფოტოგრაფია ხო არ არის მარტო კამერის ჭერა, ჩვენ სირგული უამრავი რაღაცები ხდება, წიგნები, ფილმები, ჩვენთან ერთმანეთის კომუნიკაციები, ამიტომ რაღაცნაირად ახლა სულ ფოტოგრაფიაზე რო კონცენტრირებული, ალბათ ვერ განავითარებ. ეს სხვა რაღაცებიც უნდა შემოიყვანო რა, აუცილებლად გონია. ჩვენ გვამთავრეთ ჩვენს პოდკასტს უსაყვარლეს და თუ გაქვს რამე, თუ კიდევ რამეს დაამატვა გითხრა ამ თემასთან დაკავშირებით. აი წეღარ რჩევებზე რომ მკითხე რა, რჩევა არ არის, უბრალოდ ჩემი აზრია რა, რომ აი ზუსტად იმ ხალხს მინდა უთხრა, ვისაც ნუდ ფოტოგრაფიის გამო უნდა რომ ფოტოგრაფია დაიწყოს რა. ოკეი. თუ დაიწყებთ მაგის გამო ფოტოგრაფიას, იცოდეთ რომ ადამიანს უღებთ ფოტოს და ნუ გამოიყენებთ ფოტოაპარატს რაღაც მიზნებისთვის რა, სექსუალური მიზნებისთვის, მოკლედ რა, იმიტომ რომ ბევრჯერ მქონია. ჩემი მეგობარი გოგოები ბევრჯერ გახლართულან რაღაც ინტრიგაში, იმიტომ რომ აი ფოტოგრაფმა ეგ საინტერესო თემაა. ფოტოგრაფმა გადაწყვიტა რომ ფოტოები გადაუღოს და მე კამერა ვაფშე გადადო გვერდზე და რაღაცა დაიწყო სხვა მიმართულებით რა და ანუ როგორც მიზეზი ეს უნებს ამ ჟანრს საქართველოში რა და იმიტომ რომ ბუნდობა ხრება რა სხვა ფოტოგრაფების მიმართ ავტომატურად ერთი კაცი რომ აკეთებს ამას რა 10 კაცს სვრის რომელიც არ არიან დასასრულებელი რა და აი მეგეთ ადამიანებს მინდა რომ უთხრა ეგ რომ არ შეიძლება ვთქვათ სექსუალური აქტისთვის გამოიყენო ფოტოგრაფია რა ანუ ფოტოგრაფია სხვა რაღაცა არის რა და მოდი მაგას დავამატებ კიდევ იმას რომ თვითონ ვისაც აქვს სურვილი რომ გადაიღოს მსგავსი ფოტოები კონდეს მას და ეს ძალიან ბუნებრივია იმიტომ რომ ხო გეონები მე ჩემი მეგობრები მთხოვენ რომ აი მინდა რომ დარჩეს ჩემი სხეული ამ ასაკში ახლა როგორც ვარ და ფოტოგრაფია არის ეს ჟანრი რომელიც მას მხოლოდ მას დროს შეუნარჩუნებს თითქოს რა. ამის გარდა ძალიან მნიშვნელოვანია მე მგონი ვის უკავშირდებით რომ ფოტოები გადაგვიღოს. ხო? ანუ ნებისმიერი ვისაც ფოტოაპარატი აქვს მართლა ფოტოგრაფი ხო, ანუ კიდე ფოტოგრაფია კიდე ცალკე თემა არის. მე მგონია რომ
ჩემი მხრიდან რჩევა იქნება როგორც ფოტოგრაფის და როგორც ადამიანის, რომელსაც მოწონს მსგავსი ტიპის ფოტოგრაფიის თვალიერება, ყურება და ინფორმაციის ვიღება, ამის გარდა მგონია რომ შევარჩიოთ ფოტოგრაფი, ვის ვუკვეთავთ ჩვენს სხეულის გადაღებას. რას ფიქრობ ამასთან დაკავშირებით? ხო, არ ნებისმიერს არ უნდა დათანხმდე რა. ნებისმიერს არ უნდა დათანხმდე, იმიტომ რომ ისეთი ტრავმა შეიძლება მიაყენოს თქვათ, ვისაც არის მის სხეული, ვის ვერ ხედავს სხეულს ისე როგორც და ხედავდეს, შეიძლება ტრავმა მიაყენოს ადამიანს, იმიტომ რომ ისე გადაიღოს, რომ იმას აღარ მოუნდეს თავის შიშველის სხეულის შეხედვა აღარასდროს რა, არის ეგ მომენტები ცხოვრება ვიღაცებს. ამიტომ მე მგონია რომ ესეთი ეს ის თემა არის, სადაც ძალიან სათუთი თემაა ერთი მხრივ რა, ერთი შეხედვით ადვილია ვითომ ვიღაცების, მაგრამ ძალიან სათუთია, იმიტომ რომ ფსიქოლოგიც უნდა იყოთ ამ ფოტოგრაფთან ერთად. არის რა, ფსიქოლოგი არ ვარ, მაგრამ მესმის სადღაც აი გამომიმუშაო და ის რომ ადამიანს როგორ არ უნდა ვატკინო ვთქვათ რა, რაღაცა ეგ ვიცი რა, რომ რაღაცა შევსრები ვარ მომენტს, რომ აი რა არის ეს, როგორი ხელი გაქვს თუ რაღაცა უთქვამს ერთ ფოტოგრაფს. ყოფილა რა მომენტი და აი ეგ მომიყო მეგობარმა, გოგომ, რომელსაც ჰქონდა ეგ გამოცდილება რა და მაგის მერეო აღარ მომინდა რომ გადამეღო შიშველი ფოტოები და ნუ მე გადაუღე და რაღაც მე გამიმხილა ეგ ამბავი რა. რომ აი რა არისო რა, რატო არ ვარჯიშობ რას გავხარო რაღაც ეგეთები და ეგ ანუ არ არსებობს რა ნებისმიერი სხეული შეიძლება გადაიღო ისე რომ გამოჩნდეს სასწაულად რა. ხო, ამიტომ რა გამოცდილება მნიშვნელოვანია ჩემთვისაც რა, ესე ვფიქრობ, რომ საერთოდ მარტო ნუდზე არა ზოგადად რაღაც მარტო ფასზე და მარტო ხელმიწვდომაზე არ უნდა იყოს დამოკიდებული. იცოდეთ, რომ თქვენი ფოტოს გადაღებას ვის ხელში ტოვებთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმიტომ რომ ეს თქვენი არის რა და ასევე ჩვენიც არის ფოტოგრაფის რა და მე პირადად ძალიან მიყვარს ჩემი საქმე და ზუსტად ვიცი რომ შენ ძალიან გიყვარს ეს საქმე და შენთან მიქსავ კიდე ძველი მანქანები ეს ნუდ ფოტოგრაფია კიდე ცალკე ცოტა მე გადავავიან ტიპიური ქართველი კაცი ხარ რა თქო და ქალები, მანქანები და ეს არქიტექტურა მიყვარს ძველი და ეკლესიები. მოდით ამ ნოტაზე დავასრულოთ ახლა ჩვენი პოდკასტი და დიდი მადლობა ყოველს ვინც მოგვისმენა და იმედია საინტერესო იყო. მადლობა. მადლობა თქვენ.